გამარჯობა. მე ვარ დავით კუკავა და ტრადიციულად ვაგრძელებ საუბარს საქართველოზე. დღეს მინდა მოგითხროთ არა რომელიმე ისტორიული ფაქტის შესახებ, არამედ კონკრეტული მეცნიერული კვლევის შედეგების შესახებ. ეხლა სანამ საუბარს დავიწყებ და შესავალს გავაკეთებ, რომ ქართველთა არავის არ ეპარება ალბათ ეჭვი იმაში, რომ ქართველები ერთ-ერთი ყველაზე ძველი ხალხია მსოფლიოში და შესაბამისად ქართველთა გენეტიკა მსოფლიო გენეტიკოსების, მსოფლიო მეცნიერების კვლევის აქტიური საგანია. გამოკვლეულია საქართველო თავისი კუთხეების მიხედვით ამ მხრივ და შესაბამისად ჩვენ ვიღებთ საერთო სურას, რომლის მიხედვითაც დგინდება ის ფაქტი, რომ ჩვენ კავკასიაში, კერძოდ ისტორიული საქართველოს ტერიტორიაზე, ვართ უძველესი ავტოქტონური მაცხოვრებელი ერი. ამასთან დაკავშირებით, შარშან 2023 წლის 3 ნოემბერს გამოქვეყნდა ოქსფორდის მიკრობიოლოგიისა და ევოლუციის საზოგადოების ოფიციალურ ვებგვერდზე გამოქვეყნდა ამავე საზოგადოების ლაბორატორიაში აკეთებს, ესე იგი ლაბორატორიაში დამუშავებული ქართველთა ერთი ჯგუფის დნმ-ის ანალიზის შედეგები. ამასთან დაკავშირებით მე გავაკეთე თავის დროზე პატარა მცირე სტატია, მიუძღვენი ამ თემას, რომელიც გამოვაქვეყნე ჩემს ბლოგზე და ამ ბლოგმა, ამ უბრალოდ ამ სტატიამ ძალიან დიდი გამოხმაურება და ძალიან დიდი მოწონება ჰპოვა. მაგრამ ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ საზოგადოების გარკვეულ ნაწილმა, მცირე მაგრამ მაინც ნაწილმა საზოგადოებისა, უარყოფითად მიიღო ამ დასკვნის, ანუ ეს დასკვნა ჩემი სტატია, რომელიც შეეხებოდა ამ დასკვნას. კერძოდ, რაზე იყო საუბარი და რაზეა საუბარი? საუბარია მეგრელთა დნმ-ის კვლევის შედეგებზე. და უარყოფითი, ალბათ ხვდებით, უარყოფითი გამოხმაურება რამ გამოიწვია? გამოიწვია ეგრეთ წოდებულმა მოგონილმა მიზეზებმა, თითქოს ასე დაყოფა კუთხეების მიხედვით, ასეთი კვლევის დაყოფა და მისი გამოქვეყნება შემდეგ ამ შედეგების, ეს არის რაღაცა სეპარატიზმისკენ გადადგმული ნაბიჯი, ანტისახელმწიფოებრივი ნაბიჯი. რატო მაინც და მაინც მეგრელებიც ისეთივე ქართველები არიან როგორც სხვები და რა გვინდა ეს გამოყოფა და ასე ვთქვათ ამის ხაზგასმა, რომ ეს კვლევები შეეხებოდა მხოლოდ მეგრელებს? მოკლედ, ათასი რაღაც მსგავსი სისულელი. მაშინ სიმართლე გითხრათ, პასუხი არ გამიცია, ანუ წერილობით პასუხი არავისთვის არ გამიცია. ახლა ვაპირებ, რომ ერთიანად გავცე პასუხი ყველა ამ შეწუხებულ ადამიანს და ამით დავასრულო ეს სულელური კაკაფონია. ესე იგი, საქმე რაშია? საქმე იმაში გახლავთ, რომ სამეგრელოს გარდა და სამეგრელომადე ანალოგიური ნიმუშები, ანუ დნმ ნიმუშები აღებულ იქნა სვანებისგან, სვანეთში კახელებისგან, ქართლელებისგან, რაჭველებისგან, ლეჩხუმელებისგან, აჭარლებისგან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, მეგობრებო, ეს არის ზოგადი პროცესი, მთლიანი პროცესი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ, ანუ მეგრელებით არ შემოიფარგლება და დადგენილია უკვე, რომ მეგრელებიც, სვანებიც, აჭარლებიც, რაჭველებიც და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჩვენ ყველას გვაქვს საერთო ჰაპლო ჯგუფის კუთვნილება და შესაბამისად ჩვენ ვართ ერთი ხალხი, ერთი ერი, რომელიც არის ამ ქვეყნის ძირძველი მოსახლე. ეხლა კონკრეტულად რაც შეეხება, რომ დავუბრუნდე და ამით ვამთავრებ მე ლაპარაკს, იმასთან დაკავშირებით, რამდენად მართებული იყო თუ არ იყო მეგრელებისგან ცალკე დნმ-ის აღება. ყველასგან არის ცალ-ცალკე დნმ აღებული, მოკლედ, და შედეგები დადებულია უკვე. ასე რომ ამ მხრივ არაფერი არ არის არც საგანგაშო და არც ანერგიულო და
ყველანი დამშვიდნენ, ვინც ნერვიულობდნენ. ეხლა რაც შეეხება უშუალოდ საკითხს, რომ აი დაწვრილებით რომ მოგიყვეთ, შეძლებს დაგვარა თუ რას შეეხებოდა სამეგრელოში ჩატარებული აი ეს კვლევა, უბრალოდ მეგრელებზე ჩატარებული ეს კვლევა და რა შედეგები იქნა დადებული. მოკლედ ქართველი ეთნოგრაფების დახმარებით ბრიტანელმა მეცნიერებმა 30-ზე მეტ მეგრულ სოფელში დასახლებულ პუნქტში აიღეს 485 ქალისა და მამაკაცისგან შესაბამისი დნმ ნიმუშები. შემდეგ ეს ნიმუშები, როგორც მოგახსენით, უკვე გაგზავნილი იქნა ინგლისში, ოქსფორდის უნივერსიტეტში და შესაბამის ლაბორატორიაში იქნა დამუშავებული. რის შედეგადაც მივიღეთ შემდეგი რეზულტატი. პირველი და ყველაზე მთავარი, რომ მეგრელები სამეგრელოსა და აფხაზეთის ტერიტორიაზე მოსახლეობენ მინიმუმ ადრეული ბრინჯაოს ხანიდან. ეს დგინდება საიდან? ეს დადგინდა იქიდან, რომ ამ აღებული 485 პირის დნმ-ის ნიმუშები აბსოლუტურად დაემთხვა სამეგრელოს, აფხაზეთის, დანარჩენი საქართველოს და მეტიც კავკასიის ტერიტორიაზე არსებული და აღმოჩენილი ადრე ბრინჯაოს ხანის ნამარხების ნაშთა, ადამიანის ნაშთა დნმ-ის ნიმუშებს. ეს ინფორმაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია ერთხელ და სამუდამოდ ადასტურებს ჩვენი დიდი მეცნიერების, ივანე ჯავახიშვილისა და სიმონ ჯანაშიას თეორიას ქართველთა წარმოშობის შესახებ. კერძოდ, ამ თეორიის თანახმად ქართველები უძველესი დროიდან მოსახლეობდნენ კავკასიის, კერძოდ ისტორიული საქართველოს ტერიტორიაზე და თქვენ მოგახსენებათ, ისტორიული საქართველო არის გაცილებით უფრო დიდი ტერიტორია ვიდრე დღევანდელი საქართველო და რომ ჩვენ, ანუ ქართველები, წარმოადგენთ ამ ქვეყნის ძირძველ, ანუ აბორიგენ, ანუ ავტოქტონურ მოსახლეობას. ეს თეორია შეიმუშავა ამ ორმა მეცნიერმა მაშინ, როდესაც არანაირი დნმ-ის კვლევის ტექნოლოგიური საშუალება არ არსებობდა, მეტიც გენეტიკა, როგორც მეცნიერება, არ იყო სათანადო დონეზე განვითარებული, ძალიან საწყის ეტაპზე იყო თავისი განვითარების. აი ჯერ კიდევ მაშინ შეიმუშავეს ეს ბრწყინვალე თეორია ჯავახიშვილმა და ჯანაშიამ. ეს თეორია მოკლედ დამტკიცდა და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვერავინ ვერ შეგვეცილებოდა და ვერ შეგვეცილება ჩვენს ტერიტორიაზე და ამ შემთხვევაში მე ხას უსვამ აფხაზეთის ტერიტორიაზე ვერავინ ვერ შეგვეცილება ამ ტერიტორიას და ვერავინ ვერ დაიბრალებს, რომ ის არის უძველესი მოსახლე იმ ტერიტორიის და არა ჩვენ. იგივე შეეხებათ, ხას უსვამ, რადგანაც აფხაზეთზე გადავიტანე ახლა აქცენტი, ხას უსვამ, იგივე შეეხებათ სვანებს. რატომ სვანებს და რატომ აფხაზეთთან მიმართებაში? ეს ძალიან ბევრმა თქვენთაგანმა, მე დარწმუნებული ვარ, უკვე ძალიან კარგად იცით, მაგრამ მათთვის, ვინც არ იციან, აფხაზეთი, ისტორიული აფხაზეთი, რომელიც იწყება სულ მცირე დინარე ნიკოფსიის ხეობიდან და გრძელდება ვიდრე გულრიფშამდე, ამ ტერიტორიაზე ჭარბობდა, შეიძლება გამოვყოთ სამი ძირითადი ტომი. ესენი არიან სვანთა წინაპრები, ჰენიოხები, იგივე სანიგები, ანუ სანიხები და მისი მიანელები, კოდორელი სვანების წინაპრები. ესენი არიან საკუთრივ აფხაზები, რომლებიც წარმოადგენდნენ ერთ-ერთ უძველეს კოლხურ ტომს და რომლებიც იყვნენ უმრავლესი
ანუ ისინი წარმოადგენენ ძირითად მოსახლეობას აფხაზეთში და სწორედ მათი სახელის გამო მიხედვით ეწოდა იმ მხარეს აფხაზეთი და ესენი გახდნენ რა თქმა უნდა მეგრელთა წინაპრები მაკრონები და სხვა ახლოდგომი ტომები მაგალითად აფსილები და ასე შემდეგ სწორედ და შემდეგ უკვე ეს მე ვიცახი უძველეს პერიოდში და შემდეგ უკვე თუნდაც რომ ავიღოთ შუა საუკუნეები ჩვენ ხედავთ რომ აქ აფხაზეთში ძირითადი მოსახლეობა ესენი არიან სვანები და მეგრელები შესაბამისად თუნდაც რომ ავიღოთ ბოლო პერიოდი უკანასკნელ სამწუხარო და ესეთ ბერაგულ ომამდე 1992-93 წლების ომამდე ჩვენ ვიცით რომ დემოგრაფიული თვალსაზრისით ქართველთა შორის ქართველებს შორის ყველაზე მეტი აფხაზეთელი ასე ვთქვათ აფხაზეთელებს შორის ქართული ეთნიკური წარმოშობის ეროვნული კუთვნილების ადამიანთა შორის ყველაზე მეტნი მეგრელები და სვანები ჭარბობს და ეს იყო აბსოლუტურად ბუნებრივი და ეს იყო იმ ისტორიული პროცესის შედეგი, რაც ახლა მოუყვები. ანუ ესენი იყვნენ იქა ორი უძველესი მოსახლეობა. ასე რომ მეგობრებო, ეს ყველაფერი ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, იმ ფაქტს, როგორც გითხარით, რომ ჩვენ ვართ საქართველოს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში, რადგან მეგრელებზეა საუბარი და მეგრელთა დნმ-ის კვლევაზე, აფხაზეთისა და სამეგრელოს უძველესი ავტოქტონური, ანუ აბორიგენული მოსახლეობა. იგივე ზუსტად ანალოგიური დასკვნა იქნა მიღებული სვანების შემთხვევაში. რა თქმა უნდა, სვანები წარმოადგენენ სვანეთის ისტორიული სვანეთის მათ შორის ამ ტერიტორიის აბორიგენულ მოსახლეობას, ისევე როგორც ქართლელები, ქართლის კახელები, კახეთის და ასე შემდეგ. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენი მხარეები, ჩვენი, ანუ და ზოგადად ეს ვრცელდება, კიდევ ერთხელ მინდა ამას ხაზი გაუსვა, ანუ ეს დნმ-ის ნიმუშები, ამ ცალკეული მხარეთა წარმომადგენლების დნმ-ის ნიმუშები, მაგალითად კახელების, ქართლელების, რაჭველების, მეგრელების, სვანების, აჭარლების, ასე შემდეგ, ყველა ემთხვევა ერთმანეთს, ყველას აქვს საერთო ჰაპლოჯგუფი, საერთო ჯაჭვი. შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ალბათ არ ამგონია ამაში ვინმეს ეჭვიეპარებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გენეტიკურად, ანუ მეცნიერულად დადასტურდა, რომ ჩვენ ვართ ერთი ხალხი, რომელიც უძველესი დროიდან მოსახლეობთ იმ ტერიტორიაზე. უკაცრავად მოხდა პატარა ტექნიკური შეფერხება იმ ტერიტორიაზე, რომლებიც მოსახლეობთ იმ ტერიტორიაზე, რასაც ქვია არადღევანდელი საქართველო, არამხოლოდ, არამედ ისტორიული საქართველო. ასე რომ უნდა გვიხაროთ ეს, უნდა გვიხაროთ ეს თითეული ჩვენი კუთხის წარმომადგენლის უძველესობა. იქნებიან ეს გურულები, იმერლები, კახელები, ხევსურები თუ ასე შემდეგ. ჩვენ და ეს გვიხაროთ ეს, ეს უნდა მოგწონდეს და უნდა მივესალმებოდეთ ასეთი უცხოელ მეცნიერთა მხრიდან ასე დიდ დაინტერესებას ჩვენი, არამხოლოდ მთლიანად ჩვენი ქვეყნის მიმართ და ჩვენი ხალხის, ასე ვთქვათ, გენეტიკური კვლევის და გენეზისის კვლევის მიმართ, არამედ ცალკეული კუთხეების მიმართაც, აი ასეთი მაღალი ინტერესის გამოვლენის გამო. მთელი მთიანი სამეგრელო, ზღვისპირეთის სამეგრელო მოიარა იმ ხალხმა ოჯახ-ოჯახ, ბრიტანელმა მეცნიერებმა ქართველებთან ერთად, იმისთვის რომ ეს შედეგი დაედოთ. და ეს შედეგი არის ისტორიული, ვინაიდან როგორც გითხარით, ამით მტკიცდება ჩვენი ყველაზე მთავარი რამ, რითაც ჩვენ სულ ვბულობთ და რითაც ვამაყობთ, რომ ეს ქვეყანა უძველესი დროიდან, ანუ იმ დროიდან, როდესაც ადამიანმა ტომობრივი
გაერთიანებიდან სახელმწიფოებრივ გაერთიანებაზე ფიქრი დაიწყო და ეს არის ადრეული ბრინჯაოს ხანა. აი ზუსტად იმ მომენტიდან, როგორც მინიმუმ იმ მომენტიდან, ანუ საუბარია დაახლოებით 3500 მინიმუმ 3500 წლის წინანდელ პერიოდზე საქართველო დასახლებული იყო ქართველებით. სულ ეს იყო დღეისათვის, რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.